მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ერდიშერაშვილი. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ეთერშია რადიო საქართველოს ხმა 107.9 გადაცემით ახალგაზრდების სახელმწიფოსთვის. მაყურებელს შეუძლია დაგვირეკოს ნომერზე 799-202-303. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის არაფორმალური განათლება. და ჩვენი სტუმარი არის დღეს ნინო წარიაშვილი, განათლების საერთაშორისო აკადემიის ხელმძღვანელი, საგანმანათლებლო ცენტრ ედუჰაბისა და ჰოგვარტსის ქართულ-ბრიტანული სკოლის თანადამფუძნებელი და ქალთა გაძლიერების ქსელის წევრი. მოგესალმებით ნინო, გადავიდეთ უშუალოდ თემაზე. რა არის არაფორმალური განათლება? ცოტა ზოგისთვის გაუგებარია ხოლმე არაფორმალური განათლება და განმარტოთ. კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში გიორგი, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. არაფორმალური განათლების მადლობა მოგზანებისთვის. მადლობა. გილოცავთ წინასწარ გამდე გახალ წელს, გისურვებთ ბედნიერ წელს, პროდუქტიულს, რა თქმა უნდა და კარიერულ წინასწარ. თქვენს ასევე. უღმესი მადლობა. არაფორმალური განათლების ცნება საქართველოს კანონმდებლობაში გაჩნდა 2005-2007 წლებში განათლების რეფორმაში განხორციელებული ცვლილებების შედეგად, თუმცა მას ფორმალური და სტრუქტურირებული სახე, დღეს მაინც საბოლოო ჯამში არ აქვს. 2016 წელს ასოცირების ხელშეკრულების, ასე ვთქვათ, ხელმოწერის შემდეგ საქართველომ აიღო ვალდებულება და მას აქვს რეკომენდაცია, რომ ხელი შეუწყოს უწყვეტი განათლების განვითარებას და ამაში იგულისხმება, რა თქმა უნდა, არაფორმალური განათლების ხელშეწყობა. დღესდღეობით საქართველოში არაფორმალური განათლების პოპულარიზების კუთხით უფრო მეტად დიდი წვლილი შეაქვთ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც მუდმივად ახორციელებენ საქმიანობას და ეს საქმიანობა ძირითადად არის ხოლმე დაფინანსებული არა სამთავრობო, არამედ თქვა საერთაშორისო ორგანიზაციებისგან. არაფორმალური განათლება არის შესაძლებლობა, როგორც სკოლის მოსწავლეებისთვის, ასევე სტუდენტებისთვის, გარდა ამისა ხშირ შემთხვევაში და ძალიან ბევრ განვითარებულ ქვეყანაში ხანდაზმულებისთვისაც კი, რომ მან მათ განავითარონ ისეთი უნარჩვევები, რომელიც შეიძლება რომ ვთქვათ, არ იყოს ეროვნული სასწავლო გეგმის ნაწილი და არ იყოს სტრუქტურირებული აი იმ სასწავლო გეგმაში, რომელიც ქართულ საზოგადოებას და განათლების სექტორში მყოფ ადამიანებს მოგვეწოდება ხოლმე. არაფორმალური განათლება ხელს უწყობს ისეთი უნარების და კომპეტენციების გაუმჯობესებას, როგორიც არის თქვა საჯარო გამოსვლის უნარი. დებატებში მონაწილეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი კოლეგებისთვის, თუ ჩვენი თანატოლებისთვის ინფორმაციის ჩვენი ასე ვთქვათ გამოცდილების გაზიარება და აი ამ გამოცდილების გაზიარებისთვის ძალიან კარგი საშუალება არის ტრეინინგები, სემინარები, ასევე კონფერენციები, სადაც ვთქვათ ერთმანეთს უზიარებთ ჩვენს გამოცდილებას. რაც შეეხება არაფორმალურ განათლებას შემცხოვრებაში, შემოვიდა ძალიან ადრე, როდესაც ვიყავი დაახლოებით 13 წლის და ძალიან ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ბაზისი შექმნა იმისთვის, რომ შემდეგ აი ეს პროფესია, რომლითაც დღეს უძღვები, ძალიან აქტიურად რამდენიმე ასე ვთქვათ ორგანიზაციას, აი ეს გამოცდილება რომ შემეცინა და ჩვენი ასე ვთქვათ საერთო ნაცნობობაც მოდის არაფორმალური განათლებიდან, როდესაც ჩვენ ძალიან პატარებმა, ჯერ კიდევ სკოლის მოსწავლეებმა დავიწყეთ მოხალისეობა იუსტიციის სახლში და დაახლოებით წელიწადნახევრის განმავლობაში სრულიად ასე ვთქვათ უფასოდ და უწევდით საქართველოს მოქალაქეებს დახმარებას. მოხალისეობრივად ასე რომ ვთქვა. კი, რა თქმა უნდა, მოხალისეობრივად და ეს იყო რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო, პროდუქტიული და რეალურად შედეგის მომტანი. ანუ რეალურად ახალგაზრდებში დიდ როლს თამაშობს არაფორმალური განათლება კარიერული წინსვლისთვის. აი, თქვენ ახსენე, შენ ახსენე ნინო, სკოლის არასამთავრობოების დიდი როლი, არასამთავრობოს რო დიდი როლი აქვს და აი სკოლის როლს როგორ გაუსწრებდი ხას, მაგათაც სკოლაში რამდენი სკოლის როლი რა ფუნქცია აქვს ამ შემთხვევაში არაფორმალური განათლების? სკოლას რა თქმა უნდა, როგორც ორგანიზაციას საგანმანათლებლოს შეუძლია რომ ხელი შეუწყოს არაფორმალური განათლების განვითარებას, პედაგოგებს აქვს შესაძლებლობა რომ სკოლაში დააფუძნონ წრე, კლუბი და რა თქმა და ეს ეროვნული სასწავლო გეგმის ფარგლებში შესაბამისი კრედიტქულებითაც ფასდება და ამასთან დაკავშირებით, პედაგოგებთან დაკავშირებით მოგვიანებით მოგახსენებთ. არის საწრეო მუშაობის კლუბები არაერთი სკოლებში შექმნილი, საკლუბო მუშაობის კლუბები არაერთი წარმატებული კლუბის პრეცედენტი გვაქვს ჩვენ. გარდა ამისა, სკოლის ადმინისტრაცია შეუძლია რომ სასკოლო კლუბებს დაეხმაროს ასე ვთქვათ მათ განვითარებაში გარკვეული
ბიუჯეტი რომ გამოუყოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კლუბი არის სკოლებში, როდესაც სამოქალაქო განათლების პედაგოგი ხელმძღვანელობს ხოლმე ძირითადად, შემოიკრებს ძალიან აქტიურ მოსწავლეებს თავის გარშემო და ისინი ვთქვათ წერენ გრანტს სხვადასხვა ორგანიზაციის მიერ გამოცხადებული საგრანტო კონკურსის პირობებში და ნუ შესაბამისად შემდეგ ახორციელებენ აი ამ შემდეგ საქმიანობას. როგორც ვთქვი, USAID-იც ახორციელებდა სკოლებთან ერთად. კი. ამერიკა აქტიურად ახორციელებს დაფინანსებას საქართველოში სხვადასხვა პროექტების არაფორმალური განათლების მიმართულებით, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით ყურადღება არის გამახვილებული ამ მიმართულებაზე, იმიტომ რომ დღესდღეობით შრომის ბაზარი და ეკონომიკა ვითარდება და არ არის საკმარისი მხოლოდ აი სტრუქტურირებული გამოცდილება, რასაც გვაძლევს უნივერსიტეტი, აუცილებელია რომ გქონდეს ჩვენი ინდივიდუალური გამოცდილება, რაც წამყვან როლს თამაშობს ხოლმე მეორე უკვე კარიერულ ზრდაში და ასე შემდეგ. ნუ აუცილებელია ნუ სემინარებზე, ტრეინინგ კურსებზე დასწრება, რომელიც მეორე ჩვენს კომპეტენციას იმ სფეროში, რომელშიც მუშაობს, განავითარებს და უფრო მეტად ხელშეგვიწყობს ინფლაში. მე ვხედავთ იმის რომ ჩვენ რეალურად არაფორმალური განათლებით დიდი და მყარი ნაბიჯები გადავდგით, აი ამის მიუხედავად შენ გაქვს ახლა სკოლებთან შეხება, მასწავლებლებთან, მოსწავლეებთან და არის თუ არა რეალური შედეგის მომწანი ახალგაზრდების არაფორმალური განათლება ახალგაზრდებისთვის საერთოდ განათლების სისტემისთვის? კი ბატონო. პირველ რიგში აღვნიშნავ იმას, რომ არაფორმალური განათლება დაეფუძნა ფორმალურ განათლებას და აუცილებელია, რომ ვითარდებოდნენ ინტეგრირებულად, ხო, ერთიანად, იმიტომ რომ ცალ-ცალკე განვითარება არ მგონია, რომ იყოს მაინც და მაინც კარგი შედეგის მომტანი. ნუ შესაძლოა რამდენიმე სასიკეთო წინსვლა იყოს ამ მიმართულებით, როდესაც ცალ-ცალკე ვითარდება, თუმცა ერთიანი გაერთიანება უფრო მეტად, ასე ვთქვათ, პროდუქტიული იქნება ჩემი აზრით. განათლების საერთაშორისო აკადემიაში აქტიურად ვახორციელებ პროექტებს, ეს არის სკოლის მოსწავლეებისათვის, სტუდენტებისთვის, მასწავლებლებისთვის ძალიან აქტიურად გვაქვს ტრეინინგ კურსები, სემინარები, ეს არის მასწავლებელთა საუნივერსიტეტო კონფერენცია, მარტში გვაქვს ჩანიშნული სასწავლო ვიზიტი ესპანეთში, არდეტაგებზე და ნუ ასე ვთქვათ, მემზადებით, რა თქმა უნდა, აი ამ გასვლითი ტრეინინგ ტურისტვის, ასევე დაახლოებით ბოლო 4 თვის განმავლობაში პედაგოგიური პრაქტიკის კვლევის მიმართულებით გადავა ტრენინგებს დაახლოებით 2000 მასწავლებელი. ტრენინგები არის სამოდელო გაკვეთილის დაგეგმვაში, ასევე საკლუბო მუშაობის წარმოება, ბლოგის შექმნა და კიდევ არაერთ, ასე ვთქვათ, პროგრამას ვახორციელებ სხვადასხვა უნივერსიტეტებთან და სკოლებთან თანამშრომლობით. რა შეეხება უფრო მეტად სკოლაში არაფორმალურ განათლებას, ჰოგვორტსის ქართული ბრიტანული სკოლა თავიდან ბოლომდე არის არაფორმალური განათლების ელემენტებზე დაფუძნებული. ეს არის ორინოვანი სკოლა, სადაც ჩვენ აი ამ ტრეინინგ კურსებს, რომელიც არის თავიდან ბოლომდე არაფორმალური ხასიათის, ვთავაზობთ როგორც ქართულ, ასევე ინგლისურ ენაზე და დაფუძნებული არის, რა თქმა უნდა, ეროვნულ სასწავლო გეგმას. იქიდან გამომდინარე, რომ ენობრივი კომპეტენცია უნდა იყოს აუცილებლად ასაკზე და აი ამ პროგრამაზე მორგებული, რომელსაც ასე ვთქვათ სკოლაში გადიან. ეს კურსები არის მაგალითად დებატები, სადაც ნუ აუცილებელია, როგორც მოგახსენეთ, საჯარო გამოსვლის ტექნიკა, გენდერული თანასწორობის მიმართულება, იმიტომ რომ დემოკრატიაში ძალიან მნიშვნელოვანია გენდერული თანასწორობის სწორად აღქმა და სწორად გააზრება აი ამ მოსწავლეების მიერ. ჩვენი ასე ვთქვათ მონაწილეები არიან 9-დან 19 წლამდე ახალგაზრდები და ისინი არიან ორ მიმართულებად დაყოფილი, ესენი არიან 9-დან 15 წლამდე და 15-დან 19 წლამდე ახალგაზრდები. აბსოლუტურად განსხვავებული პროგრამა აქვთ მათი ასაკისთვის შესაფერისი. თუ დაბალ ასაკობრივ კატეგორიაში ყურადღება არის გამახვილებული ასე ვთქვათ ბავშვთა უფლებებზე და სხვა მრავალ ასე ვთქვათ ასპექტზე, უფრო მეტად ზევით სხვა უფრო მეტად მაღალ ასაკობრივ კატეგორიაში ჩვენ ვსაუბრობთ ისეთ თემებზე, როგორიც არის კარიერის დაგეგმა, პროფესიის არჩევა, როგორ დავწეროთ CV, როგორ ვიყოთ, როგორ მოგვიქცეთ გასაუბრებაზე, სხვადასხვა საერთაშორისო პროექტის ფარგლებში, როგორ მოვამზადოთ ჩვენი სამოტივაციო წერილი და რეალურად აი ეს დეტალები, ის საკითხები, რომლებზეც ზოგიერთ სკოლაში, რა თქმა უნდა, ყურადღება მახვილდება და არაერთი პედაგოგი ამ სფეროში არის ძალიან აქტიურად ჩართული. კი, სამწუხაროდ ზოგ სკოლაში ხო საერთოდ ამ მიმართულებით ინფორმაცია არის ძალიან ნაკლები. აი, რა მაინტერესებს, როგორც ახლა მასწავლებელთან, ასევე მოსწავლეებთან და ხეხება. აი, რა დამოკიდებულება არის ახლა არაფორმალური განათლება რეალ
რეალურად საგაკვეთილო პროცესსაც ვერ განხორციელდება და როგორც მოსწავლეს უწევს ისე ზედმეტად ანუ საგაკვეთილო პროცესის გარეთ მუშაობა ასევე მასწავლებელს და რას ფიქრობენ ან მასწავლებლები ან მოსწავლეები რამდენად არიან მონდომებულები მასწავლებლებთან ერთად მოსწავლეებიც რომ ეს მოხდეს არა საგაკვეთილო პროცესის დროს და აქვს თუ არა სურვილი საერთოდ ეს რა სიტუაცია დღეს დღესდღეობით სკოლებში? ტრადიციულად საქართველოში არაფორმალური განათლება უფრო მეტად ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იყო ეს ასე ვთქვათ როგორც ასეთი ცეკვის წრეები, ფეხბურთის, კალათბურთის და ანუ უფრო მეტად სპორტის და ხელოვნების სახეობები იყო მაგალითად ქარგვა, ქსოვა, გობელენი ესეც რა თქმა უნდა არაფორმალურია და კულტურის მიმართულებით სხვადასხვა უნარების გაუმჯობესებას უწყობს ხელს რაიმ სამყაროში რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. მაგრამ იმიტომ იქიდან გამომდინარე რომ მაღალი იყოს мотиваცია ვთქვათ მოსწავლეების თუნდაც მასწავლებლების სკოლის დირექტორების თუ ზოგადად ყველა ადამიანის რომელიც აი ამ განათლების სექტორში არის აქტიურად ჩართული აუცილებელია რომ ქონდეთ სწორი განმარტება რა არის არაფორმალური განათლება და ხშირად სოციალური აქტივობა არ ასოცირდებოდეს მაინც და მაინც პოლიტიკურ აქტივობასთან და ის ახალგაზრდები რომლებიც არიან სოციალურად აქტიური დღესდღეობით ჩვენს რეალობაში რაც უტოლდება პოლიტიკურ აქტივობას. კი რა თქმა უნდა და აი ეს აქტიური პრობლემა ასე ნამდვილად და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა იქიდან გამომდინარე რომ ახალგაზრდები რომლებიც არიან ძალიან აქტიურები სოციალურად სხვადასხვა თემატიკას აქტიურად აშუქებენ თავის აზრს ღია დაფიქსირებენ არ ხოლმე პედაგოგების მიმართ პედაგოგებიდან თუნდაც ან და სხვადასხვა ასე თქვათ პიროვნებებიდან ის აზრი რომ თქვათ ისინი არიან მომავალი პოლიტიკოსები ან თქვათ არიან რომელიმე პოლიტიკური პარტიის მხარდამჭერები და ლობირებენ მათ ეს მომავალი პოლიტიკოსობა კიდე არაფერი არ არის შეიძლება რამდენად იყოს მაგრამ აი ის არის უბედურება რომ პირდაპირ პოლიტიკური პარტიის პოლიტიკური ნიშანი ხშირად იდენტიფიცირებას ახდენენ ხოლმე თუმცა როდესაც ეს ადამიანები შემდეგ ერკვევენ რეალურად რა სარგებლის მომტანია არაფორმალური განათლება, აი ეს ინფორმაციის მიღება, რომელიც არის ასეთი მნიშვნელოვანი, ну, რა თქმა უნდა, ერთვებიან შემდეგ აი ამ პროგრამებში და ძალიან ასე თქვა საინტერესოდაც ახორციელებენ. დაინტერესება არის ძალიან მაღალი, ჩართულობა, რა თქმა უნდა, დაინტერესება მაღალი რომ არის, ათასობით მონაწილე არ ეყოლებოდა აი ამ პროექტებს, რომლებსაც როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს საზღვრებს გარეთ ძალიან აქტიურად ვახორციელებთ. ეს არის აზერბაიჯანი, 20-ჯერ ქონდა პროექტი აზერბაიჯანში, ეს არის თურქეთი და ახლობით 10-ჯერ ვეყავით კაბადოკიასა და სტამბულში. ეს არის სასწავლო ვიზიტები, სადაც პედაგოგები ერთმანეთს გამოცდილებას უზიარებენ. კი, მოსწავლეებთან ერთად ეს პედაგოგებისაც მნიშვნელოვანია თავისთავად არაფორმალური განათლება. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისინი არიან ინფორმაციის გადამცემები, ინფორმაციის გამტანები. ეს ახალგაზრდები რამდენად არიან დაინტერესებულები ესე არაფორმალური განათლებით? თვითონ რო იყოს მოთხოვნა მაგალითად თქვენი ორგანიზაციის მაგალითზე. ახალგაზრდები არიან დაინტერესებული, რა თქმა უნდა, ყოველთვის არიან, ასე ვთქვათ, ღია იმისთვის, რომ მიიღონ ახალი ინფორმაცია და ის ადამიანები, რომლებთანაც მე პირადად შეხება მაქვს, მათი мотиваცია არის საკმაოდ მაღალი ყოველი ახალი წამოწყების და ასე ვთქვათ, ახალი პროექტის მიმართ, მაგრამ პედაგოგების გადატრენინგება მიმართულებით უფრო მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ ეს ადამიანები არიან ინფორმაციის გადამტანები და ათობით მოსწავლე ლესთან აქვს კომუნიკაცია. კი, რა თქმა უნდა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მინდა აღვნიშნო, რომ პედაგოგები არიან ასობით და ათასობით მართლა მოტივირებული და წარმატებული პედაგოგია საქართველოში, რომელიც ღირსეულად ატარებს მასწავლებლის სტატუსს და ნუ ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოს ქვეყანას პირველ რიგში თავისი ამ ღირსეული სტატუსის დარებით. კი, რა თქმა უნდა. აი, რას ვეტყვით ახალგაზრდებს უფრო კონკრეტულად თქვათ, რატომ არის მნიშვნელოვანი არაფორმალური განათლება მათთვის და რატომ უნდა ჩაერთონ ფორმალურ ანუ სასჯარო სკოლებს და უნივერსიტეტებს გარდა არაფორმალურ განათლებაში, როგორც სტუდენტი ასევე სკოლის მოსწავლე. რას ვეტყვით და რას ურჩევთ? აი, რას მისცემს მათ ეს არაფორმალურ განათლებაში აქტივობა? კი ბატონო, როგორც უკვე აღნიშნე, ყოველ ასე ვთქვათ, დღეურად და ყოველწლიურად ვითარდება ქვეყნები, ვითარდება ეკონომიკა და ის ფორმალიზებული განათლება, რომელსაც თეორიულად გვაძლევს ჩვენ უნივერსიტეტი, სკოლა თუ სხვადასხვა ასე ვთქვათ, პროფესიული ცენტრი, არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ბაზარზე ვიყოთ კონკურენტუნარიანები. ხო, არის აუცილებელი ინდივიდუალური გამოცდილება და აი ეს პრაქტიკა, რაც ჩვენ გვექნება კონკრეტულ საქმეში.
რა თქმა უნდა, ეს სტაჟირებები მაგალითად და სხვადასხვა პროექტები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მივიღოთ პრაქტიკული გამოცდილება. იქიდან გამომდინარე, რომ არაფორმალური განათლება არის უფრო მეტად პრაქტიკაზე ორიენტირებული და ბავშვი თუნდაც და თუნდაც მოზარდი და უკვე ხაში შესული ადამიანი უფრო მეტად და მარტივად იმახსოვრებს იმას, რასაც აკეთებს საკუთარი ხელით. დღესდღეობით პედაგოგებისათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი პრაქტიკაში შესაძლებლობა. აუცილებელია, რასაც ხელით ვეხებით, იმას უფრო მარტივად ვსწავლობთ და მარტივად ვიმახსოვრებთ. ამიტომ, ვისაც უნდა რეალურად თეორიული ცოდნა პრაქტიკაში გადაიტანოს, უნდა საზოგადოებასთან ურთიერთობის მიმართულებით თუ ნებისმიერ მიმართულებით, ვფიქრობ, რომ არაფორმალური განათლება ყველასთვის არის ძალიან საინტერესო და შედეგისმომტანი. რაც შეეხება უშუალოდ უნივერსიტეტს, არიან მოსწავლეები, რომლებიც სკოლის ასაკში არიჩენენ ხოლმე ინიციატივას სხვადასხვა პროექტში ჩართვის. Ну, ჩვენ და სამწუხაროდ არის ძალიან დაბალი мотиваცია ზოგიერთი მოსწავლის და ამობენ ხოლმე იმ მოსწავლეების მიმართ, რომელთ მაღალი мотиваცია აქვს და ხშირად ერთვებიან სხვადასხვა პროექტებში. არის ხოლმე რომ რაღაცა ეუბნებიან, რომ აი რატომ მიდიხარ, არ არის საინტერესო დროს, რატო კარგავ, ამ დროს ხო შეგიძლია რომ მაგალითად ისტორია იმეცადინო. ხა მე იმს არ ვამბობ, რა თქმა უნდა, რომ უნდა ითამაშოს, მე მგონი მასწავლებლის როლ, მაგრამ საერთოდ დირექციამაც სამხრივაც, მე მგონი რომ დააინტერესოს ეს ახალგაზრდები. ხო, რა თქმა უნდა, აუცილებელია, რომ პედაგოგების ჩართულობა იყოს ამაში ძალიან მაღალი. სხვანაირად მოსწავლები არ დაინტერესებს. აი, სერაპუტილო პროცესშიც მე მგონი, მხოლოდ გამოკითხვა, თეორია ჩამაბარე, მომიყევი და საკმარისი არა, ეს თუ იქნება მიმართული იმის, რომ პრაქტიკაში გადაიტანოს, თითქმის ასოცირდება არაფორმალურ განათლებასთან, რეალურად არაფორმალურ განათლებას პრაქტიკაზეა, ხო, დაფუძნებული. აი, ეს როგორ არის, რომ ეროვნული სასწავლო გეგმა, რასაც ითვალისწინებს, პედაგოგი უნდა მიყვას ამას აუცილებლად და გაკვეთილზე, როდესაც ის 30 ბავშვი 25 ძალიან რთულია, რომ აი სივრცე გადააქციო თეორიული გარემოდან გადაიყვანო პრაქტიკულში, მაგრამ თუ შეერთხა შეიძლება ისეთი პროექტის განხორციელება, რომელიც ის მოდელა შეიძლება ყოველ გაკვეთილზე მასიური სახე ვერ მიუცეთ ამას, მაგრამ რაღაცა თვეში ერთხელ მაინც ეს უკვე დიდი ნაბიჯის გადამდგმელი იქნება იმ ახალგაზრდებისთვის, რომელთანაც ეს განხორციელდება პედაგოგების მხრიდან. სკოლებში აქტიურად ხორციელდება ესეთი პროექტი, ხორციელდება და უფრო სწორად ზოგ სკოლაში ახლაც ხორციელდება ძალიან წარმატებულად, მაგალითად წერონის ნომერ მეორე საჯარო სკოლა მინდა მოვიყვანო მაგალითად, სადაც კინოსკოლაში არის ასეთი პროექტი და თვეში ერთხელ ან კვირაში ერთხელ არის ხოლმე დისკუსია, ნახულობენ რომელიმე ფილმს და მე მსჯელობა მიდის ბავშვებს შორის. ქუთაისში იყვნენ დაახლოებით ორი კვირის წინ, ეს სტუმრენი ქაურ კინოს, აი ნუ ნახეთ, ნუ განხილვა იყო, ასე შემდეგ, მოკლედ ნუ იყო არაფორმალური გასვლა ხო სკოლის პედაგოგის მხრიდან მათი დამრიგებელი, სადამრიგებლო კლასის ხელმძღვანელი არის ძალიან აქტიური მასწავლებელი, ჩვენს პროექტებში აქტიურად ერთვება კარბატონი ირმა და ნუ ასე ვთქვათ, ასეთ საინტერესო პროექტებს ახორციელებს და ასეთი პედაგოგი საქართველოში საბედნიეროდ არაერთია და არაერთ პედაგოგთან გვაქვს ხოლმე შეხება აქტიურად სხვადასხვა პროექტის განმავლობაში. რაც შეეხება საუნივერსიტეტო სივრცეს, უნივერსიტეტი გვაძლევს უფრო მეტ საშუალებას არაფორმალური განათლების მიღების ვიდრე სკოლა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რამდენიმე ათეული და შეიძლება ასეული პროექტი ხორციელდება წლის განმავლობაში უნივერსიტეტში, სადაც შეუძლია რომ ჩაერთონ აი სტუდენტები. ჩაერთონებით პრაქტიკაზეც არის სტუდენტები, ლექციებს დაყოფილია დრო და პრაქტიკაზეც არის დაყოფილი, მაგრამ კი, მიმართულები პროფესორები მიმართულებით. თავი სკოლიდან როგორ წამოვიდნენ, ჰქონდათ ინტერესი. ცოტა უჭირთ ხოლმე მე უნივერსიტეტში თუ სკოლაში არის პრაქტიკულს მიჩვეული, პრაქტიკულ თეორიის პრაქტიკაში მოყვანას უნივერსიტეტებში. ხო, მაგრამ ვისაც ინტერესი აქვს, შესაძლოა რომ ნუ მაინც განივითაროს მე ამ მიმართულებას. ეს თქვენ თუ ხართ დაკრული რომელი რეგიონი უფრო გამოირჩევა ესეთ რაღაც ტიპს? აუცილებლად ქუთაისი არის რეაქტიური. ანუ იმერეთის მხარე უფრო არაფორმალური განათლების მხრივ პედაგოგებით და მოსწავლეებს გამ კი ბატონო, მოგახსენებთ. ყველაზე აქტიური არის ქუთაისი, იმიტომ რომ ასობით და ათასობით პედაგოგი ერთვება ხოლმე ქუთაისიდან ჩვენს პროექტებში, ასევე მოსწავლეები ჰოგვორცის ქართულ-ბრიტანულ სკოლაში, იმიტომ რომ ეს ბავშვები გვეკავენ, რაღაცა ვიდეო ქოლით გვერთვებიან, ვენატრებით და ისეთი ყოველდღიური ურთიერთობა გვაქვს ჩვენ ნამდვილად. ეს არის ქუთაისის 38 სკოლა. მათი ხელმძღვანელი არის ქალბატონი ნინო ჭიჭაღუა და ძალიან აქტიურია მიმართულებით. ასევე აჭარა
არის ძალიან აქტიური ზუგდიდი, დიდი აქტიურია თელავი, გურჯაანიც აქტიურია ასე თუ ისე, კახეთი ნაკლებად, მაგრამ ამ ბოლო დროს გააქტიურდა, მინდა გითხრა. გორი საკმაოდ აქტიურია, ასევე მარნეული არის ძალიან აქტიური, ძალიან აქტიური ეთნიკური უმცირესობა მიმართულებით, იმიტომ რომ ისინი ცდილობენ რომ განვითარდნენ და ისენობრივი ბარიერები რაც რეალურად აქვთ გადალახონ ტრენინგებზე, მიუხედავად იმისა, რომ ენობრივი ბარიერი აქვს, მაინც ესწრებიან და თუ რაღაცას თქვათ ვერ გაიგებენ, მერე გვეკითხებიან, განუმარტავთ და აუცილებელია მათი ჩართულობა სამიმართველებით, იქიდან გამომდინარე, რომ ეს პროექტები, რომლებთანაც ჩვენ ეთნიკურად ქართველებს საშუალება გვაქვს, რომ ძალიან მარტივად მივიღოთ და მარტივად ჩავერთოთ და ხშირად არც ვიყენებთ ხოლმე ამ შესაძლებლობას, აი ეს ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები მართლა ეძებენ აი ამ პროექტებს და საშუალება ნაკლებად აქვთ ხოლმე რომ ჩაერთონ. ამიტომ სასიხარულო, როცა ეთნიკური უმცირესობა ეძებს ამ პროექტის, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერ პირველ რიგში მოქალაქეები და აუცილებელია რომ ერთმანეთთან კომუნიკაციის შედეგად რაღაცა ახალი იდეები განვავითაროთ. და ეს არაფორმალურ განათლებაში და თავისთავად ეს უფრო უკეთესად გვეძლევა ამის საშუალება. ეს როგორი ჯერ რა მაინტერესებს? არაფორმალურ, ანუ როგორც ჩანს არაფორმალურ განათლებასთან ერთად აი სამოქალაქო საზოგადოებაც ვითარდება, ანუ ერთი ტემპით მიდიან ასე ვთქვათ რა. ეხლა იმკვიდრებს როგორც სამოქალაქო საზოგადოება ფეხ საქართველოში, ასევე არაფორმალური განათლება. სასიხარულოა ძალიან ეს. როგორია არაფორმალური განათლების აღიარების უცხოური პრაქტიკა? აი, რამდენად ვართ ჩვენ უცხოელებთან და რამდენად ვიყენებთ მათ პრაქტიკას? ან რამდენად არის შედეგის მომცემი უცხოური პრაქტიკის გამოყენება ჩვენს რეალობაში? კი ბატონო, განვითარებულ ქვეყნებში, ნუ რა თქმა უნდა, არაფორმალური განათლება არის უპირველესი, ძალიან განვითარებული და ამერიკაში მაგალითად აუცილებელია რომ მოსწავლე ჩაერთოს და იყოს მოხალისე, მოხალისეობის საათები აქვს კონკრეტულად განსაზღვრული და თუ თქვა სკოლის მოსწავლე აი მოხალისეობრივ საქმიანობას ასრულებს, კიდევ დამატებითი ნიშანი ეწერება აი ამ ასე ვთქვათ, ნიშნების ფურცელი არის, ნიშნების ფურცელში ერთ-ერთი გრაფა უკავია აი ამ არაფორმალურ განათლებას და მოგახსენებათ, ახლა ძალიან მნიშვნელოვანია. ევროპის მიმართულებით იმის თქმა შემიძლია, რომ არის საკონსულტაციო ცენტრები, მაგალითად დასრულ პიროვნებას თუ აქვს მიღებული არაფორმალური განათლება სხვადასხვა გზებით, შეუძლია რომ აი ამ ცენტრში გადამზადების მოკლე კურსი გაიაროს და აი ამ კურსის გავლის შედეგად, თქოთ არის ხოლმე რომ სამსახურში არის მოთხოვნა რომ აუცილებელია ქონდეს ეკონომიური განათლება, მაგრამ შენ გაქვს თქოთ დიპლომი როგორც სამართლის მიმართულებით, ამ დროს შესაძლებლობა აქვს მოქალაქეს რომ დასაქმდეს იმ პროფესიით, რომელშიც უფრო მეტი პრაქტიკა აქვს და რა თქმა უნდა მართლებით ისინი ბევრად განვითარებულები არიან, თუმცა ვიტყვი რომ საქართველოში დაახლოებით 200 ორგანიზაცია მაინც მინიმუმ ძალიან აქტიურად არის ჩართული არაფორმალური განათლების მიმართულებით. 21 დეკემბერს არის არაფორმალური, არის არასამთავრობო ახალგაზრდული ორგანიზაციების ფორუმი, სადაც რა თქმა უნდა განათლების საერთაშორისო აკადემიაც აქტიურად წარსდგება და თავის ორგანიზაციას ასე ვთქვათ მოსულ სტუმრებს გააცნობს და აი ამ ფორუმზე ხშირად ხდება ხოლმე რომ ეს ორგანიზაციები ერთმანეთს უკავშირდებით, მე ახალი იდეები, ახალი წამოწყებები და ერთობლივ პროექტებსაც ვახორციელებთ ხოლმე. მაგალითად შაშანდელი აი ამ ახალგაზრდული ორგანიზაციების ფორუმის შედეგი იყო ის, რომ ნატოსა და ევროკავშირის საინფორმაციო ცენტრის დახმარებით განვახორციელეთ პროექტი ჩვენი ასე ვთქვათ ვითანამშრომლეთ თავდაცვის სამინისტროსთან და აგვისტოს ომში დაჭრილი და დაშავებული ჯარისკაცების შვილებისთვის გავაკეთეთ სამთვიანი ინგლისური ენის სრულიად უფასო მოსამზადებელი კურსები და სამთვის განმავლობაში საკმაოდ ასე ვთქვათ არაფორმალური განათლების მიმართულებით მუშაობდით ძალიან აქტიურად და შედეგიც გამოიღო რა თქმა უნდა აი ამ პროექტმა. ეს საზოგადოების მაგალითი ახსენე და პრაქტიკა და მე მგონი საზოგადოებით უფრო განათლების სისტემა აი ამერიკა ახსენე უფრო აწყობილი არაფორმალურ განათლებასთან მიახლოებით. იცით როგორ არის? ამერიკაში უფრო მეტად არის ეს კომბინირებული სისტემა სკოლის ბაზაზე. ხო, ეს არის რაც არის საბაზო და საშუალო საფეხური, იმიტომ რომ ის ბავშვები, რომლებიც მიდიან საქართველოდან ამერიკაში ფლექსის პროგრამით და სწავლობენ ერთი წელი, იქენან ჩამოდიან საერთოდ ასე ვთქვათ განსხვავებული იდეებით, იმიტომ რომ უფრო მეტად არიან ჩართული არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ დაგეგმილ პროექტებში და ის გამოცდილება, რომელიც მიიღეს ვთქვათ ამერიკაში მოხალისეობრივ
პრივად აქ უზიარებენ ხოლმე შემდეგ თავიანთ მონაწილეებს და ჰოგვორტსის სკოლის ყოფილი მოსწავლე, რომელიც 2017 წელს იყო ჩვენი მონაწილე, არის აი ამ წლევანდელი ფლექსის გამარჯვებული და მომავალი ფლექსის მომავალი წლის ასე ვთქვათ გამარჯვებულებიც ჩვენთან აქტიურად ერთვებიან ხოლმე და ძალიან გვიხარია ჩვენი ასე ვთქვათ მოსწავლეების წარმატება ამ მიმართულებით. აი, რაც შეეხება ხა საუნივერსიტეტო სივრცეში, აღნიშნეთ ზეგარ, მაგრამ უფრო რომ გავშალოთ, აი საუნივერსიტეტო სივრცეში რა ფორმით ხდება არაფორმალური განათლება, გარდა იმისა, რომ ლექციების დრო ანუ გაყოფილია პრაქტიკულად და პრაქტიკად და თეორია და ამის გარდა რა ისინი რა ფორმით იკვეთება უფრო უნივერსიტეტებში არაფორმალური განათლების? კი ბატონო, ესე იგი პრაქტიკაზე თუ დაიწყებ საუბარს, არის ზოგიერთი საგანი, სადაც თქვა პრაქტიკულ გამოცდილებას იძენენ მოსწავლეები. მაგალითად, როდესაც სწავლობენ სტუდენტები, უკაცრავად, როდესაც სწავლობენ კვლევას, თქვა პედაგოგიურს, ისინი აუცილებელია, რომ წავიდნენ თქვა რამდენიმე სკოლაში, გამოიკვლიან როგორი სიტუაცია და პრაქტიკულად აქ შეხება, რა თქმა უნდა, სკოლებთან. ბიზნესის სტუდენტები მაგალითად აუცილებელია, რომ ეწვიან რომელიმე ორგანიზაციას, ბიზნეს ორგანიზაციას და კომპანიას შეისწავლონ მათი ასე ვთქვათ სტრუქტურა. არიან ასევე საჯარო პოლიტიკის სტუდენტები, რომლებიც აქტიურად სტუმრობენ სხვადასხვა საჯარო დაწესებულებებს, პარლამენტს თუნდაც და ადგილზე ეცნობიან მუშაობის პრაქტიკას, სტრუქტურას. რა თქმა უნდა, შესაძლებელია ასევე, რომ როგორც მოქალაქე დაესწროს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა რაც შეეხება არაფორმალურ განათლებას, არაფორმალური განათლება საუნივერსიტეტო სივრცეში უფრო მეტად გამოიკვეთება კონკრეტული ტრეინინგებით და სემინარებით, რომლებსაც უნივერსიტეტის თავაზობს სტუდენტებს. Ну, ეს რა თქმა უნდა, დღეები არის წინასწარ დაგეგმილი და შეუძლიათ აქტიურად ჩაერთვან სტუდენტები ამ მიმართულებით. არის კიდევ საუნივერსიტეტო კლუბების პრაქტიკა აქტიურად, მაგალითად უნივერსიტეტში, რომელშიც მე არის ზოგიერთი უნივერსიტეტი, სადაც თვითმმართველობა უფრო მეტად აქტიურია და არის უნივერსიტეტები, სადაც სასკოლო კლუბი უფრო მეტად აქტიურია. ეს ერთი და იგივე ინსტიტუტი შემიძლია ვთქვა, რომ როგორც თვითმართველობა არანაკლებ აქტიურია სხვადასხვა არსებული ორგანიზაციები, რომლებიც საკმაოდ დიდ შედეგს დებენ და აქტიურად არიან პროფესორების ჩართულები. კი, ძალიან კარგი, იმიტომ რომ აუცილებელია, როგორც მასწავლებლის ჩართულობა მოსწავლეებთან თანამშრომლობის პროცესში, ასევე ლექტორების და ნუ პროფესორების. კი, მათი ჩართულობა საუნივერსიტეტო სკოლაში თუ იყოს ცოტა ესეთი ასე ვთქვათ თავისუფალი სისტემა, მაგრამ ფორმალურ განათლებასთან დაკავშირებით, როგორც არის უნივერსიტეტში, მე მგონი ეს უფრო შედეგის მომცემი იქნებოდა სკოლებისთვისაც და სკოლის მოსწავლეებისთვისაც. კი, საინტერესო იქნებოდა უბრალოდ სკოლაში არის ხოლმე 6-7 გაკვეთილის შემდეგ მოსწავლეები არიან დაახლილები, გარდა დადიან სხვადასხვა წრეებზე და როდესაც რაიმე არაფორმალური განათლების მიმართულება სკოლის შემდეგ სთავაზობს სკოლა, ისინი უბრალოდ შეიძლება სურვილი ქონდეთ, მაგრამ ნუ ან დაღლილობის გამო ხშირად ქონია რაიონთან შეხება და ზუსტად ეგ მიზეზი გვაქვს, მაგრამ ეხლა წრეების გარდა არიან უკვე რეპეტიტორებთან გადართულები. მე-5-ე, მე-6-ე კლასელები რო იწყებენ რეპეტიტორებთან სიარულს, ეს არის ჩვენთვის კატასტროფა და ერთ-ერთი ხელისშემშლელი არის უკვე ეს რეპეტიტორებთან სიარული არაფორმალური განათლებისთვის. ხელს უშლის, იმიტომ რომ მოსწავლე სკოლიდან პირდაპირ რეპეტიტორთან რაღაც ჩება არაფორმალური განათლებისთვის, რაც უფრო მე მგონი ერთ სივრცეში აქცევს და კეტავს და მათ განვითარებას, ჩემ მე ვფიქრობ უფრო ხელს უწყობ უშლი თვიდე უწყობ რეპეტიტორები. ახლა როგორ არის? პირველი მე-4 კლასის შემდგომ, მე-6-დან მე-10 კლასის ჩათვლით სასკოლო პროგრამა არის დამოკიდებული უფრო მეტად კრიტიკული აზროვნების უნარზე. ხო, სხვადასხვა უნარების გაუმჯობესებადი პროგრამა ასია, სასწავლო პროგრამა აწყობილი. მე-11 კლასში ამ პროგრამას უწევს ფორმირება გამოცდებზე, იმიტომ რომ მე უნდა დაიზეპიროს მოსწავლემ, რომ ჩააბაროს კატის გამოცდები და მე-12 კლასში, როცა ეროვნული გამოცდა მოდის, შემდეგ უფრო მეტი ასე ვთქვათ ტვირთვა აქვთ მათ, ანუ რა ხდება? მე-10 კლასის შემდეგ მოსწავლე ფორმირდება საერთოდ და თუ მე-10 კლასის ჩათვლით მისი ამოტივაცია იყო ის, რომ ემსჯელა თქვათ სხვადასხვა საკითხებზე, კრიტიკულად შეეხედა სხვადასხვა საკითხებისთვის უფრო მეტი დრო ჰქონდა ფიქრისთვის, აზროვნებისთვის, შემდეგ ისე მოხდა, რომ მე-11 და მე-12 კლასში, რადგანაც არის გამოსაშვები გამოცდები და შემდეგ ეროვნული ერთიანი ეროვნული გამოცდები, ამ მიმართულებით უწევთ მე უფრო სხვანაირ სასწავლო რეჟიმზე გადასვლა, რამაც ხელი შეუწყო იმას, რომ ასე ვთქვათ რეპეტიტორების ინსტიტუტი
საქართველოში გაძლიერებული იყო, თუმცა მე რეპეტიტორების ინსტიტუტს არ უყურებ, ასე ვთქვათ, დადებითად უარყოფითად ნამდვილად არ ვიყავს. უარყოფითად არც მე არ უყურებ, მაგრამ არის ის რეალური შედეგი და ფაქტი, რომ რეპეტიტორების ინსტიტუტის გაძლიერებამ ბევრი ახალგაზრდა მოაკლო არაფორმალური განათლების მიღება. არ დაგეთანხმებით მაგალითად. მე რაიონის მაგალითს ეკეთვით. და რატომ? რამდენიმე დღეს უკვე მქონდა რაიონში ერთ-ერთ თემასთან დაკავშირებით ლექცია, რომელიც იყო სკოლის შემდგომ. და ძირითადად თუ ვერ ესწრებოდი რა ლექციიდან ადრე უწევდა ბავშვებს გასვლა, იყო ის, რომ რეპეტიტორებთან მიდიოდნენ და არეცავთ და მაგსაუბარი არა მე-11 და მე-12 კლასელებზე, არამედ მე-9, მე-8 კლასელებზე და მე-10 კლასელებზე და უფრო პატარა მე-7 კლასიდანაც ხონდა. ეს აი ამით თქმის საშუალებას ვაძლევს ეს ფაქტი, რაც ახლა უახლოეს დროს მერიოჩი ვნახე და შევისწავლე. ეს არის გამოწვეული დაბალი мотиваციით, დაბალი დაინტერესებით არაფორმალური განათლების მიმართ, იქიდან გამომდინარე, რომ მეც ვიყავი სკოლის მოსწავლე, მეც დავდიოდი რამდენიმე რეპეტიტორთან, თუმცა ამას ხელი არ შეუშლია იმის თვისო. მაგრამ აი მაშინ ისიც ვთქვა, რომ რამდენი წლიდან დადიოდი. გასაგებია მეც ბოლო 4-5 წლის განმავლობაში და ზოგიერთ საგანზე მეორე კლასიდანაც კი. მაგალითად ინგლისურ ენაზე მეორე კლასიდან აქტიურად რეპეტიტორთან, ასე ვთქვათ, მეცადინეობდი და ეს მომენტი ხელს არ უშლიდა. ხო, მაგრამ მე დაემატა საატესტატო გამოცდილებისთვის, როდესაც ემზადებოდი, რა თქმა უნდა, დაემატებოდა საგნები, იმიტომ რომ სასკოლო გამოცდილება არ აძლევს იმის საშუალებას მოსწავლეს და ჩააბაროს გამოცდილება. მაგალითად, ეს არის 1001, რომ სრული ჰქონდა, მაგრამ ადამიანს ცოტა ზარმაცები ვართ, ხალხი, საქართველოსები და განსაკუთრებით ახალგაზრდები და როდესაც ჩვენ გვიწევს რეპეტიტორი სკოლა და შუაში არის არაფორმალური განათლება, ამ შემთხვევაში ყოველთვის გვეზარება და ამიტომ რომ არ დაგვეზაროს, მე მგონი რაღაც უნდა შევათავსოთ როგორღაც და მე ვფიქრობ საერთოდ სკოლაში უნდა იყოს ისე როგორც ადრე იყო, ისეთი განათლება ისე უნდა ვაწეროთ, ისეთ ხარისხზე რომ არ სჭირდებოდეს სუმცირე მე-11-12 კლასამდე მოსწავლის მომზადება. შეიძლება ერთ-ერთი ეს სხვა თემაა, მაგრამ შეიძლება ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ესეც არის. Ну ეს არის мотиваციის ნაკლებობის ბრალი. მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ თუ მოსწავლეს აქვს შესაძლებამისი мотиваცია, ტრენინგი და ლექცია არ ტარდება ყოველდღიურად, ხო, ტარდება თვეში ერთხელ, მაქსიმუმ ორ კვირაში, ან შეიძლება ორ და სამ თვეში ერთხელაც ჩატარდეს ზოგიერთ მუნიციპალიტეტში. ეგ გასაგებია მუნიციპალიტეტში საერთო მასშტაბით, მაგრამ სკოლებშიც არის შემთხვევა, როდესაც აი სკოლის მერე არჩებიან, იმიტომ რომ რეპეტიტორთან მიან სკოლაში საერთოდ არაფორმალურ განათლებას, არის სკოლები, რომლებიც აქტიურად ემსახურებიან არაფორმალურ განათლებას საგაკვეთილო პროცესის შემდგომ და ეს მე ჩემს სკოლის მაგალითზეც გეტყვით, ყოველთვის აქტიურად მსახურობდა სკოლის დირექცია, სკოლის კოლექტივი იმისთვის, რომ არაფორმალურ განათლება მიიღოს მოსწავლეებს, მაგრამ ხშირი მიზეზი იყო მოსწავლეების არ დარჩენის ის, რომ რეპეტიტორებთან ეჩქარებოდა, რეპეტიტორთან ეს უკვე რაღაც თითქოს მოდად ჩამოყალიბდა ჩვენ პერიოდში რეპეტიტორთან სიარული. მე ამ პრობლემას სიმართლე რომ ვიტყვით, არ ვიცნობ. ამ პრობლემასთან შეხება, როგორც ვთქვათ, საგანმანათლებლო პროექტების მენეჯერს არ მქონია. შეიძლება ეს არის კარგად დაგეგმილი და მენეჯერულად სწორად დაგეგმილი პროექტების დამსახურება, თუმცა შესაძლებელია, რომ ეს პრობლემა არსებობდეს. მე პირადად არ შემხვეტია. აი, არაფორმალური განათლების ხარდაჭრა სახელმწიფოს უნდა ვახსენოთ, რომ სკოლებში აქტიურად ხორციელდება, მაგრამ ხორციელდება სხვადასხვა ორგანიზაციების ხარდაჭერა. რა როლს თამაშობს უფრო სახელმწიფო? ის სახელმწიფო კონკრეტულად რას უწყობს ხელს და რას გამოყოფს? კი ბატონო. Ну სამინისტროები, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით ახორციელებენ საქმიანობას. ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, მასშტაბური პროექტები და ძალიან დიდი დაფინანსება ამ პროექტებზე არ მოდის, თუმცა პრეცედენტები, რა თქმა უნდა, არსებობს და ამ მიმართულებით სამინისტროებით შესაძლებარი არიან, მინდა გითხრათ. ერთ-ერთი პროექტი იყო მაგალითად საქართველოს მოხალისე, რომელიც თქვენთვისაც ძალიან ცნობია. ეს რა თქმა უნდა, ეს სპორტის სამინისტროს, თუმცა ახლა გრძელდება განათლების სამინისტროს. კი, განათლების შეერთების შემდგომაც. კი, ეს პროგრამა გრძელდება ახლაც და ძალიან მნიშვნელოვანია არაფორმალური განათლების მიმართულებით ეს პროექტი. არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ხდება, რა თქმა უნდა, ურთიერთთანამშრომლობა, ხო? კახეთიდან არიან მოსწავლეები და აჭარიდან, თქვა და ერთმანეთს იცნობენ, ხო, რეალურად ხო სასიტუაციო საქართველოს მასშტაბით. 120 მოხალისე ვიყავთ რაიონიდან, ორი წარმომადგენელი მუნიციპალიტეტებიდან და გაიცანით ერთმანეთი, რა თქმა უნდა, მეგობრობთ დღესაც და შეიძლება რომ შემდეგ ხო ეს არაფორმალური განათლება ფორმალურადაც კი გამოიყენოთ, იქიდან გამომდინარე რომ არაფორმალურ განათლებას აქვს ძალიან ბევრი ფორმალური შესაძლებლობა და შეიძლება შემდეგ საქმიანი პარტნიორები გახდეთ. შესაძლებლობას აჩენს არაფორმალური განათლება უფრო აუცილებლად. კი, თქვათ ტრენერები, რომლებიც თქვათ დღეს ძალიან აქტიურად არიან აი ამ საგანმანათლებლო ცირცეში და თავიანთ საქმიანობას აქტიურად ახორციელებენ
ხელებენ ერთ დროს იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციების ასე ვთქვათ ბენეფიციარები და მათთან ისწავლეს სხვა ყველაფერი არის შედეგი ძალიან დიდი წლების მოხალისობის ბევრი შრომის და არაფორმალურ განათლებასთან ახლო ყოფნის შედეგი რა თქმა უნდა და ძალიან კარგია რა დასასრულისკენ მივდივართ უკვე და აი რას ეთქვით რატომ უნდა ჩაერთონ ან რას მიმართავთ როგორც მასწავლებლებს ასევე სტუდენტებს სკოლის მოსწავლეებს როგორც ამ საქმეში კომპეტენტური საკითხში კომპეტენტური მადლობა არა მარტო სკოლის მოსწავლეები, არა მარტო სტუდენტები, ხანდაზმულებიც უნდა იყვნენ ძალიან აქტიურად ჩართულები არასამთავრობო სექტორში, არაფორმალური განათლების მიღებაში, იმიტომ რომ უწყვეტი განათლების მიღება აუცილებელი არის მთელი სიცოცხლის მანძილზე. ყოფილა რამდენიმე პრეცედენტი საქართველოში ბოლო თვეების განმავლობაში Facebook-ზე აქტიურად ვადგენებ ხოლმე თვალს, როდესაც რაიონებიდან მოახერხეს აი ამ ხანდაზმულმა ადამიანებმა, პენსიონერებმა გაერთიანება რაღაც ერთი იდეის გარშემო წამოვიდნენ ოპერაში ან თეატრში ასე არაფორმალური გამოსვლა ქონდა თქვა ისნორიდან იყვნენ ძალიან აქტიურად მიმართულებიან ანუკა და ქეთი და კიდე რამდენიმე და მიხარია რომ ეს აქტიურად არის ესე ჩართულები და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ახალგაზრდებისთვის როცა ხედავენ ხანდაზმულები და მოხუცები როგორ ერთვებიან რაღაც არაფორმალურ განათლებაში ახალგაზრდებისთვის კიდე როდესაც ახალგაზრდა ხარ უფრო მეტი мотиваცია გიჩნდება რომ შენც მეტი გააკეთო და ბებიაბას რო ხედავ ეს ნამდვილად კიდე თან უფრო გიხარია იმიტომ რომ მარტო ის არ არის რომ თქვა სახში იყოს და მუდმივად წამალი მუდმივად სუდათი იყოს ან მუდმივად სერიალს უყურებდეს ტელევიზორში ხო ეს რეალურად რაც არის დღევანდელი სურათი უფრო მეტად აქტიური სოციალურად და ნუ იმ თემებზე მსჯელობა რომელიც დღესდღეობით ესეთი აქტუალურია ნუ საინტერესოა ჩვენს ბებია ბაბუებთან ამ თემაზე საუბარი ახალგაზრდებს ურჩევდი რომ უფრო მეტი мотиваცია უფრო მეტი დაინტერესება გამოიჩინონ აი ამ პროექტების მიმართ რომლებსაც ჩვენ და არამხოლოდ ჩვენ ვახორციელებთ, გისურვებთ წარმატებას და არაფორმალური განათლების სასარგებლო ინტეგრაციას ფორმალურ განათლებასთან ერთად. მადლობა, მადლობა მობრძანებისთვის, გემშვიდობებით, მომავალ შაბათამდე. მომავალ შაბათამდე.